მეგობრებო. მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ვთამაშობთ 99-ს და იმედია კარგად ავქაჭავთ დღეებს. არ ვიცი ეს თამაში პირველად ვთამაშობ ჩემ მეგობართან ერთად. გამარჯობა მეგობრებო. დღეს არის თან ჩემი დაბადების დღე. თავის დაბადების დღეა და ცოტა მთვრალები ვთამაშობთ. იმედია, რა ვიცი. რამე არ მოგლუვა. ხო. დღეს პირველად წავიქეცი ამ მთვრალად. წავიქეცი. და შემოვედით როგორც ხედავთ. რა უნდა გავაკეთოთ? კაი. ეხლა უნდა შევიდეთ. ეს რა არის? ქისა რაღაც და ნაჯახი? ხო, ნაჯახი, მოვჭრა ხეები. ეს დიდ ხეებს ვერ მოვჭრი? დიდ ხეებს არა, ვერ მოვჭრი. აა, კაი მაშინ. ეს რა არის? ეს რაღაცა. ეგ უნდა დათესო და ბევრი ხეებს გააჩენს. აა, აჰა, დავთესო. აი, ამას უნდა დააწვეთ ბოლოს. ხო, კაი. მერე ეს ხეები სად უნდა წავიღო? აა, თუ გინდათ ცეცხლში ჩაყარე, თუ კაი, აჰა. აა, ჯერ ცეცხლი უნდა გადავიყვანოთ. ეს რა არის? სწრაფდები? მანდ სწრაფდებით რა. და კიდე ცეცხლთან ხო იყო ის რა კრაფტინგ თეიბლი, მანდ უნდა ჩაყაროთ. ეს რა არის ტყვიები თუ რაღაცა? ეგ ტყვიებია, ოღონდ თოფს თუ იპოვით, შეგიძლიათ ბავშვი გადაარჩინოთ. კაი, რა ფული ვიშოვე. ეს მგელი მკლავს, ხო? ხო, მგელი კლავთ და ოპა, ჩესტი ვიპოვე, ჩესტი, ჩესტი. ხო, ჩესტი უნდა გახსნათ აუცილებლად და დაგიგდებ. ვა, თოფი? ვა, თოფი გავაძრე. თოფი გავჩითე. სროლა იცით? რავი, როგორ უნდა ვისროლო? უნდა დავაწვე ეკრანს. ხო, ეკრანს დააწე. ასე? აი. რაღაც ტყავი თუ რაღაც დამიგდო. მგონი ტყავია. ხო, ტყავი. ხო, ტყავია და ეგ რაში მჭირდება? ეგ ერთი ადამიანი მოდის, ჯერ კურდღლის ფეხი უნდა იშოვო. ხო. უნდა მოკლა კურდღლები. ხო. და მერე ეს რკინა თუ რაღაც სად წავიღო? კი, რკინა მანდ ოთხკუთხედ რაღაცას. აა, მაში? ხო, მაგაში უნდა ჩააგდო. აა, აჰა, ჩავაგდე. მერე? მერე აა, რაღაც ის აა, ნახე. კაი, ეს მოვჭრით, ეს ჩავყრი თორე. ჩავქრა ხე? აი, ამ წითელს თუ აჩვენებს, ანუ ქრება ცეცხლი და ამ ასამის ფერს თუ აჩვენებს, ქრება. ანუ ღამდება. ღამდება. აა, მივხვდი. და აუცილებელია იპოვოთ კურდღლის ფეხი. ეს რა არის? რაღაც ქვალი? ხო, აა, ცეცხლისთვის არის ალბათ, ხო? ხო და უნდა ჩააგდოთ ცეცხლში, თორემ ჩაქრება. და მანდ არის ექვსი ლეველი, რომელიც მანდ ცეცხლი უნდა გადავიყვანო მეექვსე ლეველზე. და მანდ საჭმლის ღამე მოგზდევს ხო ვიღაცა თუ რაღაცა? ხო, ღამით მოდის. ეს რა სახლია? რა არის ეს? რა არის და მანდ რაღაც კამერებია და ისინი. რა უფენო რა? ეს რა არის? არაფერი მომკლავს ახლა. მანდ არაფერი არ არის. მანდ ერთი რაღაცა ჭირდება, მაგრამ მეც ვერ გავიგე, მეგობრებო. და ეხლა რო ხომ ლაპარაკობს არ იცის თამაში და ეს არის ჩემი ბიძაშვილი. და სახელად ბექა. რა არის? იციან რო ბექა ჰქვია. რა სახლია ვაფშე რა? რა არის ეს? აი ეგ კამერების რა რაღაც ჩესტების მსგავსი რაღაცაო და ხო, მანდ რაღაც გჭირდებაო. მანდ მწვანე უნდა ანათებდეს, მაგრამ არ შეგიძლიათ განათება. თორემ რაღაცა უნდა ჩავდოთ და გაანათებს. ესე ვით რა. და მერე რა შვება? მერე რაღაც მაგრებს გიგდებთ. აა, გათინდა. შენთან თუ მოვიდა ის ერთი ადამიანი. ადამიანი მოვიდა ერთი? არ ვიცი, არა ვარ სახლში თუ მან არ მეხვიდეთ ის ცოტა ამოღუმულ. ვა, ეს რა არის რაღაც? მან ბანკია. ბანკი? ვა, რა ფული და ქუალი. მან სკივრიცაა და მან ერთი ოპა, რამდენი ფულია? მან ერთი ადამიანი ცხოვრობდა, რომელიც მოკლეს. რამდენი ფულია და კიდე რაღაც ჩესტია. მედია კაი რაღაცას დავაგდე. მიდი, მიდი. თოფი, მაგრამ თოფი მაქვს, ტყვიებს ავიღებ. და ჰას. და მინდა გითხრათ, რომ აი ის გითხრა. აი გითხრა ვა, რა ბენზინი, ეს ბენზინია, ხო? ხო. ხო, ბენზინია და მანდ არ მეხვიდე, თორემ მოგკლავს მგლები არიან. და ძალიან საშიშია. აა. და აქ არის ერთი დამალული. არა, არა, მგელი, მგელი, მგელი. არა, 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 აუ, დამაკლო სიცოცხლე. მშივა, მშივა, ეს ჭამო. რატომ აკლდება? უმი უნდა შეწვა, თორემ ესე მოკვდები. აა, მაგიტომ აკლდებოდა. ხო, თორემ ხო და აქ არის სულ ოთხი ბავშვი გადასარჩენი. ეს რა არის რაღაც აბჯარი? ხო, ეგ აბჯარია. ვა, კაი, წავედი მე მაშინ სახლში ახლა. თორე მოვკვდები. საით არის ცეცხლი? საით არის? აა, აი მიჩვენებს. ეს რა ყვითელი არის? ეგ ანუ მოკვდა ერთი ადამიანი. აა, მოკვდი? აა. და ბანდაჟი უნდა იპოვო. რა ბანდაჟი? ბანდაჟი არის, ანუ ნეტკეტისავითაა. ანუ ნეტკიტი რაღა? ნეტკიტი არის, ანუ ასე არის და იმას ხო იხმარებენ ხოლმე ბეინებს, აი ეგ არის. აა. რაღაც თეთრი. აი საჭმელი, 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 საჭმელი. აი ეს კაცი მოვიდა, მერე? ხო, უნდა იპოვო კურდღლის ფეხი. და ჩემი მგლის წავიდა ტყავი. ა ტყავი? ხო, აღარ. არ ვიცი. მე ხო არა იყო. არა. ეს რა არის? აი ეგ მაპი. აი. და ეხლა ამიას ფერს ხო აჩვენე? სახლში უნდა წახვიდე, თორემ ვა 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 კლავს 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 ფუ კლავს მგელი. აი, ეს სახლის ნიშანი ეს ადგილია? ვა, მოდი აბა შევიდეთ დაღამდა. რა არის დაბლა? დაბლა ეგ ხე უნდა გაიზარდოს რაღაცნაირად და აი აქ გამოგჩნდება ყველაფერი რა აბსოლუტურად და ის ჩესტებიც გაიხსნება მეგობრებო. აა. და ეხლა ვა, ჯერ ვართ მეორე დღეზე. და ზევით მიჩვენებს, ხო? და მეოთხე ეს რა? მანდ შესასვლელია, რომელიც ხე არის. და სულ არის ოთხი ბავშვი გადასარჩენი. ოპა. იეს. და რა მოხდება? ამას ვეღარ ვწევ. მგონი, მანდ იხსნება სკივრები თუ რაღაცეები. მგონი. ეგ მეც არ ვიცი თუ არის. მაგრამ არ შვება. ცოტაზე თუ გასიცოცხლე, ანუ მშივა. აა, უი, მშივა, მშივა, ხო. ჰანგრიო, ხო? კაი, აბა თუ ახლა თუ გაიხსნება. ნახოთ, აი ახლა. აბა ზემოთ ავედი. კიდე არ იხსნება. მწვანე თუ დააჩვენებს ეს. აა. მგონი მწვანე, მგონი ზემოთ არის კიდე. აა არ აჩვენებს მწვანედ, ანუ არ შემიძლია გახსნა? ხო. მგონი ყველა ის უნდა გაააქტიურო. კაი, მოდი მაშინ აქ მგელს მოკლავ. მოკლავს ახლა ეს თუ არ ვიცი. შენ. მოდი შევჭამ და ეს როგორ უნდა შევწვო აბა თუ ის არის? ეს ხო შემიძლია შევჭამ, ხო არ დამოკლებს ეს? არა. ცეცხლთან უნდა მიხვიდე. და ოპა, აი საჭმელი. დაყარო საჭმელი. ხო. და ეხლა კვირთავს ხო გიჩვენებს, ეხლა მოდიხარ ჩემთან. და იქ არის ორი მგელი. აუ, გამიჭედა ინტერნეტმა. კაი, მაშინ ჯერ წავალ სახლში, კი რა და ბაზაზე. ჩავყაროთ. და ეს ბექა არის ჩემი ბიძაშვილი და მე მქვია ნატალი. წავიდეთ. შენ ბავშვთან თუ სადღაც ხარ, ხო? ხო, ეხლა მოდიხარ და თოფი აიღე და ზემოდან ადი. თორემ შეიძლება ხო, მაქედან ადი და უნგლებს ესროლე. თორემ შეიძლება ასე? ხო, მასე. აი, ეს მავკალი. და სულ 6 ტყვია დაგრჩა. აი, რა გაანათა? წითელი ის იყო, ეგ აიღე ჩემი თავი და ეხლა წადი გაახე ეგ კარები. აუ და ბოლომდე არ აიღო საჭმელი. ბოლომდე საჭმელი არ აიღო. აჰა, ჩავედი. მანდ არის კივრი, გადაარჩინე ბავშვი. ოპა, აი ბავშვი, ბავშვი, ბავშვი. აა, და გახსენე კივრი. ბავშვი გავჩითეთ. ოპა, ბანდაჟი. თუ რა არის ეს? ბანდაჟია და ეხლა შეგიძლია გამაცოცხლო. აი, აქ რა და ეს ხელში დავიკავო თუ არ დავიკავო თუ რა ვქნა? დაიკავე. აა, კაი. მადლობა. ეს ვარ მე, ეხლა ის არ ჯარი ხო არ მაცვია. ეგ ვარ მე და რომელიც მქვია ნატალი. გავხდი დღეს 9 წლის. კაი, წამო ახლა ბაზაზე. ხო და ძალიან მთვრალი ვარ. და შეიძლება ამ წევს წავიქცე. აი, კიდე დაიქცე ფეხზე ხო არ დგიხარ? არის აქ ყოველთვის. ვა, ბანდაჟი, მაცადე მან დამელოდე. რკინებიც არის. დამელოდე, მოვდივარ. სადა ხარ? სად უნდა ხარ? აი, დამუღამე. ამ დიდ ხეებს რატო ვერ ვჭრით? იმიტომ მაგას უნდა წითელი ნაჯახი. რომელიც ამოდის დრაკონ ჩესტებში. გოლდშიც. გოლდი, ანუ ოქრო? თუ ოქროს რავი რამე თუ რა. ხო, ოქრო არის. და ეს მანდ აიღე უკვე ყველაფერი? ხო. და კიბე ხო იყო, მანდაც არის. ეს რა? ეს რა სკამი? ეგ რკინებია. და აუცილებლად წამოიგე. ეს რა კიბეა, სად ავდივარ? მანდ ადიხართ. რა ხის სახლი გავჩიტე? ვა, მაგარი ხის სახლია. გაჭირდა მეგობრებო ჩემთან. რაღაც, კიდე ბანდაჟი დავაგდე. ხო, ბანდაჟი კარგია რომ აცოცხლებ და შენ თავზეც. შენი თავი, შენ თავის გაცოცხლებაც შეგიძლია? ხო, შენ თავის. ვა. ოღონდ ის ხო ცოტა. ვა, ალფა მგელი თუ რა არის ეს რანაირი წითელი? ვა, რამდენი დამაკლო? ეგ წითელი მგელი არის, რომელიც კლავს ადვილად და მაგას ჰქვია სახელად ალფა. ალფა თუ ალფა, ხო? ქართულად ალფა. ხო. აღარ მომწონს. რატო? გამარჯობა მეგობრებო. არა, რაღა გამარჯობა. რაღაცა რაღაცაზე ამბობ გამარჯობას უკვე. რამდენი ხანია ვიდეოს ვიღებ, ჩამორჩი. ოი, აქ აი სეიფი. რა არის ნეტა ეს? ხო და რას? აჰა, აი ეგ არის რაღაც ხო, ხო მითხარი, მაგრამ რა უნდა გავაკეთო? რაო? აა, ნატალი, მოდი. აქ შენი სახელი აწერია, მე მგონი შენ უნდა ჩამოქაჩო ეს. მოდი. ხო, სადაც წერია? აი აგერე ნატალი. ნატალია წერია? ხო, აქ მოდი. აი აქ. ვიცი, ვიცი. აგერე ნატალი 1 2 3 4 5 6 7 8 5 18. ჩამოწე. ჩემი სახელი წერია. რატო ვერ წევ? დღეს გვიტევენ. არ იწევა. რატო არ იწევა? შენი სახელი წერია, მე ჩემი ჩამოვწიე. მე ჩემთანს არ უშლიდა. ეხლა წავედი გვიტევენ. რას შვებიან? გვიტევენ, ანუ კულტისტები მოდიან. კულტისტები ვინღა არიან? ანუ ეგ არის ბოროტი ადამიანები, რომელიც არიან ბოროტები, და ირემს მართავენ. ირემი ვინ არის? ირემი არის ერთი ბოროტი ცხოველი, რომელიც ძალიან საშიშია. და ცეცხლთან აი ეხლა მოვიდა და აქ მოდი. აი ესენი არის რაღაც დიდი ნაჯახი რო უკავია. აუ ინტერნეტმა გამიჭედა. არა უშავს მე და ნუ გაშლი. მოიცა? წავიდა ირემი თუ რა ქნა? ირემი იყო მე მგონი, თუ მოჩვენდა. მოვკალით. ეს რა არის? ეგ უნდა ჩავაგდო. წითელი რაღაც. ქართი ფერი. აქ? ხო მან. და ეხლა გვინდა ხუთი ფერი. ფერი მოჭირა. კაი. მოდი ეს ავიღო. ხო არ უნდა დავთესოთ. ეგ დავთესე და უნდა გადავიყვანოთ მეექვსე ლეველზე. ეხლა გვინდა კიდე. კაი. შენ თუ გინდა ცეცხლი გადაიყვანო. არა იყოს. არ მინდა. მოჭერი? არა. კაი. ახლა არ მოგიჭრია კიდე. მერე ჩაყარე. მიდი მოჭერ. ჩაყარე. არა მოჭერ. როგორ არა შენ არა ჩაყარე. არ მომიჭრია, წადი რა მოჭერი. რომ მოიჭრა? მოჭერი შენ. ჩაყარე. ეგ არის შემდეგიც ვიყიდეთ. ეს რა? აი ეს რა ლოგინი ვიყიდე? ლოგინი მოვიყიდე. მე ვიყიდი აგერ. აქ ასე და რო დავდო. ვა, ეს რა არის? აქ რა ვქნა? ვიხდუნო? არა, მაგრამ ხო გაწვიმდება, ხეები უნდა ჩაყარო, რომ აა ხეების დადმა და თემები? ეს რა ვიყიდე რა? ამით რო შემოღობო შეიძლება? მაგით შეიძლება, მაგრამ უფრო კულტისტები მოვლენ და მოკლავენ. ამით რო შემოღობო? ხო, ეგ თოფიანი ისინი მოდიან. აჰა. და ეხლა შეგიძლია? აი ასე ნახე რა მაგარ შემოღობე. ნახევარზე, ნახევარს, ნახევარს. ხო, მაგას შეგიძლია შემოახვიო კიდე ხეები. ოღონდ 12 ხე უნდა. 12. მეტი ხო არა? აუ კიდე გამიჭედა. ხო, მეტი უნდა. კაი, აი მოვიდა ეს. კულტის არა, ესა. მაგას უნდა კიდე ფეხი. ეს მაქვს. აჰა, ამას ავიღებ. ფეხი, რისი ფეხი? გლის. გლის ფეხი? გლის ტყავიც მე ვიცი, არა, რა ავიღო? თოფი მაქვს, ეს არ ვიცი. მოდი აი ამას ავიღებ, ოღონდ არ ვიცი რა არის. რა არის ეს? ეს არის რაღაც ფი არის? ეს არის შუბი. ოპა, როგორ დარტყმაში კლავს. ო, არა მაგარია. მოდი, შევჭამო. ვა, შეიძლება მოვხდე. ეს რანაირად არის გაჭედილი, როგორ რატო ვერ ვკლავ? ეგ გაჭედილია. და ვერ ვკლავ მაგ პუნქტში? აა, ნახე რამხელა ძალაა. აი, ამას თუ ხედავ, აქ არ უნდა შევხვიდე, ბევრი კურდღელია. მაცადე შევიდე მანდ. მანდ შევალ, მაცადე ჯერ საჭმელი შევჭამო. რას მიჩვენებს? ალფა ვულფ ფეტს. რა ალფა? ის შავები რო იყვნენ, რომ მოზდებდნენ? მაგის ტყავი მინდა ახლა? დიახ. ოკეი, კაი, მოდი წავალ, შევალ მაგიმეები. ეს რა არის? არა, ქუალი. კიდე ქუალი. რაღაც ჩესტი იდგა იქ. კიდე ქუალი. რამდენი ქუალია? ეს მაღარო არის? კიდე ქუალი, კიდე ქუალი. ხუთი ქუალი ვიშოვე. რა მაგარია? ეს რა არის? ვინ არის ეს? უბრალოდ აბა. ეგ ბუ არის. ბუ? ოპა, წაიღო ძაღლი. საცოდავი. ძაღლი არ არის. საცოდავი ძაღლი. საცოდავი ძაღლი წაიღო. ეს რა? ვა, ფანარი გავა. რა ქნა? აუ, ინტერნეტი მიჭედავს. ვა, ძაღლი მოხსნს, ძაღლი მოხსნს. ეს ფანარი რაში მჭირდება? მარტო რო გავანათო მაგისთვის არის? ო. აა, ძაღლი მოხსნს. ეგ არის მოასწარე. მომასწარე ამას. მოკლა. ვა. ბანდაჟი უნდა გამოვიყენო. გამოვიყენე. მოკვდი. აჰა. კიდე მოკვდი. ბანდაჟები გვაქვს და შენი ბანდაჟები როგორ ავიღო მერე? დააგდებს თუ რა? არა, დააგდო ხო. და აქ არის ერთი ალფა. ალფა ის შავი? ხო, და წითელი თვალები. ვა, ბუ გავ ბუ მოდი, შედი, შედი, შედი. ბუ. სო, გათიშვა. ეხლა გაფრინდება. სად გაფრინდება? აქ იყო. ხო, თენდება ყველა ის ვიც ჩნდება და ვიც გეკიდება, ყველა მოდის. აა. მე მგონი ისეთი თვალები ვარ. ვერ იტყვი ისე. აი ეს. ვა. რა ჩვება, რა ისვრის? აი ისვრის. ჩუბით, ჩუბით. მე არის. ესა? ხო. მოკვდი, არა, მოკლა. აი დავაგდე, ეს უნდა მივიწე ხო იმას? ხო. და ეხლა მოდი. ვა. მეტი ცხოველი ეს ის არის. ხო, გამაცოცხლე? აუ, აქ უნდა შევიდე. შევიდეთ, მოდი, ოღონდ ცოტა ფერად. არა, ეგრევე შევარდები. არა, არა. კი. ვერ მოვიდნენ. ვა, მაინც შემოვიდა ეს ნამდვილად. ვა, ბანდაჟი, ბანდაჟი. ეგ არის. მოდი აბა ახლა. კიდე მოკლეს, რა იყო, მე აგერ მოვყალი. მე ახლა შემოვედი პირველად და რა კარგად ვთამაშობ და შენ რამდენი ხანია თამაშობ და უკვე მე რამდენად მოკვდი. ოპა, ეს რა არის რაღაც ახალი თოფი. რა ქვია? რაიფი. რაიფი, მაგ ეგ არის ძალიან დიდი. ერთი რატო აქ ამას ექვსი და მაშინ კლავს ყველას. ვა, ერთში? ერთ ამას რა უკავია? ეგაა ძალიან ძლიერი. აბა ერთში კლავსო ყველასო. ყველას არა. მამკლავს ახლა ეს. ვა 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 ვა. გადარჩა. ბანდაჟი. მოვკალი? აღარა მაქვს ბანდაჟი. ყველა გამოიყენე? ორი გქონდა და ერთი შენ გაცოცხლე და ერთი ეხან გამოვიყენე. ახლა სიცოცხლე რა მემატება? აქ ვამთავრებთ, მეც მოვკვდი. ნახეთ სად შემოვედი და შიმშილმა მომკლა და. ჩემი მეგობარიც მოკვდა. აქვე მთავარობთ ვიდეოს. და მომავალ ვიდეომდე და ნახვამდის. ნახვამდის მეგობრებო.